ხო არის გავრცელებული ეგეთი ჭორი, მითი, გამონათქვამი, რომ ქალაქი და ეს ურბანული ცხოვრება და ასე შემდეგ, რომ ეს არის რეალურად ბეტონის ჯუნგლები. სინამდვილეში მასე არ არის, დესმონდ მორისმა თქვა და ეს დაამტკიცა თავის წიგნში, რომ რეალურად ეს არის ადამიანთა ზოოპარკი, ადამიანების ზოოპარკი. ხო გვაქვს იქ რაღაცა აკვარიუმები, სადაც თევზები არიან, გვაქვს რაღაცა მაიმუნების ზოოპარკი, რაღაცა გველების, არ ვიცი მაგას რა ქვია, მაგრამ სახელი აქვს კონკრეტული გველები, სადაც არიან. ხო და ქალაქი და ეს ურბანული ცხოვრება არის ადამიანების ზოოპარკი. და მეტი არაფერი. ახლავე გაწევრიანდი ჩვენს დახურულ Telegram არხზე პრემიუმ კონტენტისთვის, რაც YouTube-ზე არასდროს მოხდება. ვიდეოები, ლექციები და მნიშვნელოვანი მასალა ცენზურის გარეშე, რაც აუცილებლად გჭირდება. ასევე ისარგებლებ პრემიუმ პრივილეგიებით, გელოდებით.